ეს არის თბილისის არხი რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. კლავ მოგესალმებით, მადლობა რომ გვისმენთ თელ საქართველოში და გვიყურებთ პლატფორმებზე იმედი ჯიმ, აი ვიდეო ჯი, ასევე მაგთის აი ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook გვერდზე. წყალმომარაგების სექტორის შესაძლებლობებზე და გამოწვევებზე საუბრობთ გადაცემის ამ მონაკვეთში და ჩვენ შემოგვიერთა სემეკის წყალმომარაგების დეპარტამენტის წარმომადგენელი თემურ ლოჩოშვილი. მოგესალმებით თემურ, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. უთხრათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, სემეკის წყალმომარაგების სექტორს არეგულირებს 2008 წლიდან ძირითადი მიმართულებებია წყალმომარაგების ლიცენზირების გაცემა, გაუქმება ტარიფების დადგენა, ინვესტიციების შეთანხმება, დავების განხილვა და მომსახურების ხარისხის მონიტორინგი და სხვა. ამჟამად წყალმომარაგების სექტორში ოპერირებს 8 ლიცენზიანტი კომპანია, რომლებიც წყალმომარაგებით უზრუნველყოფენ საქართველოს მოსახლეობის დაახლოებით 79%. და ამ 79%-ში ვართ რასაკვირველია ის უმრავლესობა, რომლებიც როგორც კი იღებენ მოკლე ტექსტურ შეტყობინებას, რომ დღეს წყალი შეწყდება კონკრეტული დროით, იწყება მთელი შფოთვა და შეიძლება ითქვას, რომ ამ კუთხით მაინც და მაინც ასიამოვნო ამ SMS-ის მიღება არ არის. თავისთავად ხვდებით, რომ სისტემა მუდმივად ვითარდება, მას აქვს თავისი გამოწვევები და დღეს რაღაცნაირად მინდა, რომ მომდევნო 20 წუთის განმავლობაში ჩვენს აუდიტორიას მივაწოდოთ ინფორმაცია თავად სექტორის შეარსებულ რეალობაზე, რა ტიპის საკითხებია, რომელიც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ელოდება და რა გამოწვევებია და მოდი დავიწყოთ სწორედ ამ გამოწვევებით, რომელიც დღეს წყალმომარაგების სექტორში არსებობს, როგორც დედაქალაქში, ისე სხვა ქალაქში კეპში და მოდით გვითხარით, თავად თქვენი ფუნქცია რა არის სემეკის და ის არსებული საკითხები, რომლებიც ასევე გადაწყვეტას საჭიროებენ, როგორ ხდება ერთობლივად მათი თქვა გადაწყვეტის გზების მოძებნა. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელებს მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება წყალმომარაგების სექტორში არსებულ მდგომარეობას, როგორც უკვე აღნიშნეთ, წყალმომარაგების სექტორში მთლიანად ქვეყნის მასშტაბით დღეს მდგომარეობით ყავს 8 წყალმომარაგების ლიცენზიანტი კომპანია, რომლებიც მოსახლეობას ამარაგებენ როგორც სასმელი წყლით, ასევე ემსახურებიან წყალარინების სერვისითაც. აქ იგულისხმებიან როგორც სახელმწიფო და მუნიციპალური, ასევე კერძო კომპანიებიც. ჯამში 70%-მდე დაახლოებით მოსახლეობის 70%-მდე ამარაგებენ სასმელი წყლით. უშუალოდ მარეგულირებელი კომისიის მიერ აგრისტული სექტორის რეგულირება ხორციელდება 2008 წელს. გარკვეული პრობლემები ადამიანებს ჰქონდათ, ასე ვთქვათ, წყალი გარკვეული გრაფიკით და თუ ვინმეს უმართლებდა და თანაქ ყველაზე რთული პრობლემა რაც იყო უშუალოდ ამ მილის ადგილმდებარეობა, იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელი იყო თავიდანვე. ანუ მიუხედავად ამისა, საკმაოდ ბლომად არის პრობლემები დღეს მდგომარეობის წყალმომარაგების ქსელზე და ერთ-ერთი მიმართულება სწორედ არის დაზიანებების რაოდენობა. ჩვენ სასმელი წყალს გულისხმობთ და ის უნდა განახლდეს, თავისთავად ხდები თუ კიდევ რაიმე ისეთი შეიძლება რაღაც მოხდეს, რამაც რეალურად წყალმომარაგება შეაფერხოს. ინტაცია რა თქმა უნდა ერთი სხურები დაზიანებების შემცირებას გულისხმობს და მეორე სხური ავტომატურად გულისხმობს დანაკარგების შემცირებას. კი ბატონო. თავად უშუალოდ სემეკის ფუნქცია რა არის, ესეც ასახავს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი განცხადებები შემოდის აგრესიული პრობლემებით. აქ დაზიანებები ეხება როგორც სასმელი ასევე წყალინების ქსელს, არის წყვეტები და ასე შემდეგ. კომისია რა თქმა უნდა თითოეულ განცხადებას შეისწავლის. აქ კომისიაში არის სხვადასხვა დეპარტამენტები, რომელიც სხვადასხვა მიმართულების განცხადებებს შეისწავლიან და ყოველთვის შესაბამის გადაწყვეტილებებს იღებენ და შესაბამისი რეაგირებები ხორციელდება კომპანიის მიერ ამ მიმართულებით. რაც შეეხება განსაკუთრებულ სამუშაოებს და ინვესტიციებს, რო შევეხეთ, რეგულირება როგორ ხდება კომისიის მიერ ამ მიმართულებით. ერთ-ერთი მთავარი დადგენილება, რაც კომისიას მიღებული აქვს, ეს არის ინვესტიციების შეფასების წესი. ინვესტიციების შეფასების წესი განსაზღვრავს იმას, თუ კომპანიებმა როგორ უნდა დაგეგმონ ის თავიანთი განსაკუთრებული საინვესტიციო გეგმები, რა მიმართულებით უნდა დაგეგმონ და შემდგომ უკვე ამ წესის მიხედვით ხდება წარმოდგენა კომისიაში კომპანიების მიერ განსაკუთრებული საინვესტიციო გეგმების. კომისია შეისწავლის მათ მიერ წარმოდგენილ გეგმებს და ამის შემდგომ იღებს გადაწყვეტილებას დამტკიცებასთან დაკავშირებით. საინვესტიციო გეგმების შედგენა და წარმოდგენის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი არის
საკვანძო მაჩვენებლები, საკვანძო მაჩვენებლები გულისხმობს სწორედ იმ მიმართულებებს, რომლებიც ვახსენეთ. აქ არის დაზიანებებთან დაკავშირებული, აქ არის წყვეტებთან დაკავშირებული, დანაკარგებთან დაკავშირებული მონაცემები და როდესაც საინვესტიციო გეგმების შედგენა ხდება, კომპანია თავიანთ გეგმებს ადგენენ იმის მიხედვით, თუ რომელი საკვანძო მაჩვენებლის გაუმჯობესებას უნდა ემსახურებოდეს კონკრეტული პროექტი. შესაბამისად, შეთანხმებას და დამტკიცებას ხდება ამ მიმართულებით და კომისიას აქვს ბერკეტი იმისა, რომ ერთის ქვირ როდესაც შეითანხმოს შემდგომი პერიოდის განმავლობაში, რა თქმა უნდა, აკვირდება კომპანიების მიერ განხორციელებულ საინვესტიციო გეგმებს და ერთის ქვირ არის ის, რომ მონიტორინგი ხდება სადრა პროექტი განახორციელა კომპანიამ და მეორეს ქვირ რა შედეგი მიიღო ამ ყველაფერმა და იმ ჩვენ საკვანძო მაჩვენებლების გაუმჯობესებაზე როგორი შედეგი ქონდა ამ ყველაფერს. კეთილი. რომ წარმოვიდგინოთ, სისტემას თავის სპეციფიკა აქვს, აქ კონკურენცია უბრალოდ ვერ მოხდება, იმიტომ რომ მილი ერთია, რომელშიც წყალმა უნდა გაიაროს და თავისთავად ის მართვაში აქვს კონკრეტულ კერძო კომპანიას. რომ გითხრათ, თქვათ, თქვენი მანდატი თავად კომისიის რა ფარგლებში განისაზღვრება კონტროლის ნაწილში და რამდენად სისტემური სახე აქვს იმას, თუნდაც რომ თქვათ რა ტიპის ხარისხი აქვს წყალს ეს შეამოწმოთ. მე ვიცი რომ თქვენთან ერთად კიდე სხვა ინსტიტუციაც თქვათ ვალდებულია ეს გააკეთოს, მაგრამ უშუალოდ აი თქვენი მანდატი სადამ დევრცელდება. უშუალოდ არეალს რო შევეხეთ, კი ბატონო, არეალში არ შეიძლება კანონის შესაბამისად, რომ ან კომპანიებისთვის როდესაც ლიცენზია არის გაცემული, აქ მტკიცდება ასევე სალიცენზიო არეალიც. შესაბამისად სალიცენზიო არეალში ოპერირებს მხოლოდ ერთი წყალმომარაგების ლიცენზიადი კომპანია და არ შეიძლება რომ აქ რაღაც გადაკვეთა მოხდეს და ერთ არეალში ორი კომპანია ოპერირებდეს. რაც შეეხება 18 წლის ხარისხის მიმართულებით, მე როდესაც ვახსენე საკვანძო მაჩვენებლები, ერთ-ერთი საკვანძო მაჩვენებელი ველი ზუსტად არის 18 წლის ხარისხის მაჩვენებელი, რომელიც ყოველწლიურად მტკიცდება კომპანიისთვის არსებული დონე, როგორია მიმდინარე მდგომარეობით და შესაბამისად ყოველწლიურად და ყოველ პერიოდულობით ამის მონიტორინგი ხორციელდება კონკრეტულმა რაღაც ქმედებებმა, რა შედეგი გამოიწვია ამ 18 წლის ხარისხის მიმართულებით. მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს კიდევ სხვა ინსტიტუციებიც, ეს არის სურსათის ეროვნული სააგენტო, რომლებიც შესაბამისი პერსონალი ყავს, რომლებიც გარკვეული პერიოდულობით თავიანთი გეგმა აქვთ 18 წლის ხარისხის შემოწმების და გარდა თავიანთი გეგმისა ასევე ნებისმიერ პირს შეუძლია მიმართოს, თუ რაიმეს ფიქრობენ, რომ რაღაც 18 წლის ხარისხი შეიძლება რაღაც ცუდი იყოს, შეუძლია მიმართოს და მიგვლენ შესაბამის პირები განახორციელებენ სინჯის აგებას, შემოწმებას და შესაბამის შედეგის დადებას. კი ბატონო, დავები საკითხს რო დაუბრუნდეთ, რა ტიპის დავები იყრის თავს თქვენს სამსახურში და მომხმარებლები, ვთქვათ, რა მიმართულებით გამოხატავენ ძირითადად ვთქვათ თავის მტკივილებს, გასაჭირებს რა აქვს, რა საკითხებია? ტექნიკური მიმართულებით რო შევეხოთ, ტექნიკური მიმართულებით ყველაზე ესეთ მწვავე და რთული მოსახლეობისთვის არის უბრალოდ წყვეტები. წყვეტების სიხშირე, წყვეტების ხანგრძლივობა, დაზიანებების სიხშირე, ისე მინდა ვახსენო, რომ რაღაც ყოველთვის თითქოს 18 წლის დაზიანებებზე არის უფრო აქცენტი გაკეთებული, მაგრამ საკმაოდ ხშირად შემოდის ასევე წყალარენების ქსელის გაბიდუნასთან დაკავშირებული განცხადებებიც, იმიტომ რომ ამ მიმართულებითაც ცოტა რთული მდგომარეობაა. წყვეტები და დაზიანებები ტექნიკური მიმართულებით, რაც არის ესეთი ყველაზე მწვავე საკითხი. ხარისხს რო შევეხოთ, ჩვენ ხარისხთან დაკავშირებული განცხადებები პრაქტიკულად არ შემოდის, იმიტომ რომ 18 წლის ხარისხი 24 საათის განმავლობაში მონიტორინგი ხდება და ამ მიმართულებით პრობლემები ფაქტობრივად არ არსებობს. გარდა ამისა, ასევე განცხადებები შეიძლება შემოდიოდეს და შემოდის დარიცხვებთან დაკავშირებით, მომხმარებლები ასაჩივრებენ, რომ რაღაც უკანონოდ მოხდა დარიცხვა, ან დიდი თანხის დარიცხვა მოხდა. ასევე არის განცხადებები მიერთებებთან დაკავშირებით, ეს მიერთებების ნაწილი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და ამ კუთხით ძირითადად პრობლემები არის ხოლმე იმ მიმართულებით, რომ კომპანია, როდესაც მომხმარებელი კომპანიას მიმართავს მიერთების ნაწილში, კომპანიას გარკვეული ვადა აქვს მიერთებისთვის
და ამ ვადაში განხორციელება მიერთების სამუშაოების არ ხდება ხოლმე და აქედან გამომდინარე, როდესაც გვიანდება რაღაც მიერთების სამუშაოები, ამ ნაწილსაც აპროტესტებენ მოხვარებლები და აქაც ხშირია საკმაოდ განცხადებები. Мне вчера штабачлеба, რომ მოსახლეობა ენდობა ამ ინსტიტუციას და შესაბამისად, ამიტომაც მოგმართავთ, ეს ძალიან კარგია, იმისთვის რომ საკითხი მოგვარდეს და გადაიჭრას. ა მე მინდა რაღაცნაირად შევეხოთ გასულ წელს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ ისიც, რომ სემეკის მოვალეობა ტარიფის დადგენაც, ხო? თავისთავად ის ამაშია ჩართული ინვესტიციების მოზიდვა, როგორც ვთქვით. ინ ტენდენციებიც, რაც ვთქვათ, იყო თუნდაც გასულ წელს და ამაზე მოგვიყვებით, უშუალო ვთქვათ სამომავლო გეგმები და შესაძლებლობები რა შეიძლება იყოს ვთქვათ იგივე მიმდინარე წელს, მომავალ წელს, გარკვეული სიახლეები მე ვიცი რომ არის ამ კუთხით, ეხება კონკრეტულ ქალაქებს და მოდით მოგვიყევით. კი ბატონო, გასულ წელს რომ შევეხოთ, ძირითად მიმართულებებს ვახსენებთ, რაც განხორციელდა გასული წლის განმავლობაში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სწორედ იყო ტარიფების დადგენა. ლიცენზიატმა კომპანიებმა კომისიას მომართეს სატარიფო განაცხადებით, წარმოადგინეს შესაბამისი გათვალისწინებული დოკუმენტაცია და კომისიის მიერ მოხდა ამ დოკუმენტაციების შესწავლა, შესაბამისი აუდიტით ჩატარდა და წლის ბოლოს დადგინდა წყალმომარაგების გრული ტარიფები, რომელიც მოქმედი იქნება შემდგომი 3 წლის პერიოდისთვის. ასევე მნიშვნელოვანი რაც განხორციელდა იყო ინვესტიციების შეთანხმება. GVP-სთვის ჩვენ შევითანხმეთ მომავალი 3 წლის განმავლობაში განსახორციელებელი ინვესტიციები, რომელმაც ჯამში შეადგინა დაახლოებით 363 მილიონი ლარის ინვესტიცია და აქვე აღსანიშნავია, რომ ინვესტიციები მომავალი 3 წელს განსახორციელებელი არის საკმაოდ გაზრდილი, ჩვენ რო შევადაროთ გასულ 3 წელს, ეხლა ხორციელდება 2ჯერ და 3ჯერ უფრო მეტი მოცულობის ინვესტიცია და მათ შორის 2023 წელსაც დაახლოებით 100 მილიონის ლარის ინვესტიცია განხორციელდა, რაც გაცილებით უფრო მეტი იყო წინა წლებთან შედარებით და მომავალ წლებში კიდე უფრო მეტი იგეგმება და ეს ზუსტად დაგეგმილია იმ პრობლემების აღმოსაფრულად, რომელიც ვახსენეთ. ასევე მნიშვნელოვანი რაც განხორციელდა იყო GVP-ს და რუსთავის წყლის შერწყვის პროცესი. და შესაბამისად დღეს მდგომარეობით GVP ოპერირებს როგორც თბილისსა და მცხეთაში, ასევე ქალაქ რუსთავის არეალში. ეს რუსთავისთვის მე მგონი სერიოზული პრობლემის მოგვარება, იმიტომ რომ მათ დროთა სერიოზულ წლებს გულისხმობ განმავლობაში ჰქონდათ ეს პრობლემა, რომელიც იყო წყალთან დაკავშირებული. კი ბატონო, ქალაქ რუსთავში გასული 2 წლის განმავლობაში განსაკუთრებით დამძიმდა პრობლემა და ეს უბრალოდ შეეხებოდა იმ დაზიანებებს და წყვეტებს. აქედან გამომდინარე კომპანიამ თავიანთი საინვესტიციო გეგმები 2023 წლისთვის საკმაოდ გაზარდა 2022-ში, რომ ეს პრობლემები აღმოფხვრილიყო და გასული წლის განმავლობაში საკმაოდ დიდი მოცულობის ინვესტიციები განხორციელდა, რაც ძირითადად გულისხმობდა იმ დაზიანებული ინფრასტრუქტურის მაგისტრალური და გამონაწილებელი ქსელების რეაბილიტაციას, რომელიც იყო ამორტიზებული. ამ მიმართულებით ერთია რომ განხორციელდა გასული წლის განმავლობაში და მიმდინარე წელსაც და შემდგომ წლებში ძალიან დიდი პროექტებია დაგეგმილი და დღეს უკვე გარკვეულ წინსვლას და გამოჯობესება იგრძნობა რუსთავში და ეტაპობრივად რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უფრო უკეთესობისკენ წავა. რა შეიძლება ბათუმს? ბათუმშიც გარკვეული სიახლეებია, ხო, როგორც ვიცი. ბათუმში, ბათუმი კი ბატონო, ბათუმშიც გასულ წელს ბათუმის წყლისთვისაც მოხდა ტარიფის დადგენა და ბათუმის წყლისთვისაც მოხდა საინვესტიციო გეგმების შეთანხმება, რომელმაც 3 წლის ჭრილში შეადგინა დაახლოებით 25 მილიონი ლარის ინვესტიცია. კი ბატონო. ბოლოს მინდა რაღაცნაირად შევაჯამოთ ჩვენი საუბარი და კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ ის, რომ თქვათ, რა როლი და ფუნქცია აქვს მარეგულირებელს და როგორ უწევს თქვათ ის მეთვალყურეობას პროცესს დაწყებული თქვათ წყლის წამოსვლიდან, საბოლოოდ ვიდრე ონკას მოუშვებდა ჩვენ თითოეულ ოჯახში მოგვივას წყალი. დღეს არსებული თქვათ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა რა არის და როგორ ფიქრობთ ის სიახლეები, რომელიც იგეგმება ამ კუთხით ამ პრობლემების მოსაგვარებლად, რამდენად ვთქვათ შესაბამისია იმ სამუშაოსი, რომელიც უნდა გატარდეს და თუ წარმოგვიდგენია ვთქვათ ისეთი დრო, ისეთი პერიოდი, როცა შეკითხვა წყალი გაქვს, უბრალოდ აღარ დავსვამთ.
ბატონო, დღეს დგომარეობით როგორც ვახსენეთ, საკმაოდ მწვავედ დგას ეს პრობლემა, მაგრამ როგორც კომისიის, ასევე კომპანიის ხედვა და სწორედ მიზანი არის ის, რომ ეს ყველაფერი უნდა გაუმჯობესდეს. ამ გაუმჯობესების ნაწილში კომისია თითოეულ დეტალში არის ჩართული და ყველაფერი კეთდება საბოლოოდ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გაუმჯობესდეს და ის კითხვა არას დასვით, ეს კითხვა აღარ დაისვას. მაგრამ სამწუხაროდ გამომდინარე იქიდან, რომ წყალმომარაგების სისტემა არის საკმაოდ კომპლექსური, საკმაოდ კაპიტალდევადი და საკმაოდ დიდი სამუშაოების განხორციელებას მოიცავს. აქ საქმე ეხება როგორც ფინანსურ ნაწილს, ასევე უშუალოდ ტექნიკურ ნაწილსაც. შესაბამისად, ეს სამწუხაროდ არის ცოტა გრძელხნიანი პროცესი და რაღაც ერთ წელში და ორ წელში ჩვენ ამ იმ შედეგს ვერ მივიღებთ, რომ რაღაც მოსახლეობას სასმენ წყალი არ უწყდებოდეს ან რაღაცა ძალიან იშვიათად უწყდებოდეს. მაგრამ რა თქმა უნდა, საბოლოოდ ამ ეს დღეს დადგება, უბრალოდ საკმაოდ დიდ პერიოდთან არის სამწუხაროდ დაკავშირებული. მადლობა თემურ, წარმატებები მინდა გისურვოთ. საინტერესო საუბრისთვის მადლობას გიხდით. თემურ ლოჩოშვილი, სამეკის წყალმომარაგების დეპარტამენტის წარმომადგენელი, საუბრობდა წყალმომარაგების სექტორში არსებულ გამოწვევებზე პირდაპირ ეთერში. მადლობა უთხრათ ამ ინსტიტუციის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს და ზოგადად ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც ძალიან გახსნილი და განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, საინტერესოა მედიისთვის, მუდმივად ხელმისაწვდომი და მადლობა ამ თანამშრომლობისთვის, რომელსაც თქვენ წევთ ჩვენი მისამართი. დავამშვიდობოთ მსმენელს დროებით, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე 11 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ და ამჯერად უკვე საქართველოს გზებზე ვისაუბრებთ.